ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით ავიაკომპანია ვიზეარი ქუთაისის აეროპორტიდან ფრენებს მარტის ბოლოს განაახლებს. ავიაკომპანია კვირაში 45 ფრენას 20 მიმართულებით შეასრულებს. Როგორც ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, მარტის განმავლობაში სხვადასხვა ავიაკომპანიის მიერ კვირაში დაახლოებით 70 სამგზავრო ფრენა განხორციელდება. Ვიზეარი, რომელიც ყოველთვის ძალიან დიდ ინტერესს იწვევს, ახლებს მარტის ბოლოდან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, განახლებულ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში და ამ მომენტისთვის არსებული ინფორმაციით ფრენებს შეასრულებს 20 მიმართულებით კვირაში 45 ფრენა. მარტის ბოლოდან საქართველოს ავიაბაზაზე ოპერირებას დაიწყებს ახალი ავიაკომპანია ვიზეარ აბუდაბი და ფრენებს შეასრულებს აბუდაბი, ქუთაისი აბუდაბის მიმართულებით კვირაში 2 სიხშირით. მთლიანობაში გვაქვს სურათი შემდეგი, რომ დღევანდელი მდგომარეობით რეგულარული სამგზავრო ფრენები მარტის განმავლობაში განხორციელდება კვირაში დაახლოებით 70-მდე ფრენა სხვადასხვა ავიაკომპანიის მიერ.